ჩვენი არიან სპორტმენები სომხეთიდან. ერევნიდან არიან ჩამოსულები. აი წითელკიმანოიანები. აი სახალგაზრდა არის აზერბაიჯანიდან. ესენი ფონიჭალელი ლომები. ჩვენთან არიან ჩამოსული სტუმრები სასომხეთიდან და აზერბაიჯანიდან. მათი წარმომადგენლები არიან პრეზიდენტი კარატე, აიკიკენდო კარატეს პრეზიდენტი სასომხეთის დავით ატანესიანი. საქართველოდან მოწვეულები ჩვენ შეჯიბრზე კიკბოქსინგის კლუბი კონდორი. დავით დათუსანის ხელმძღვანელობით. და ზურა ბანეთაშვილი, ასევე კიკბოქსინგის კლუბი საქართველოდან. ლადიატორი მივესალმე. ასევე ჩვენი წარმომადგენლები არიან ვიცე-პრეზიდენტი ჩვენი კავშირის ინგა დამენია. გენერალური მდივანი დიმიტრი სიდამონიძე. გენერალური დირექტორი მიხეილ ბახალკაცი. მთავარი მწვრთნელი კონსტანტინე ოჩიგავა. და ასევე ჩვენი ინსტრუქტორები ხაზო ჩიკაიძე, ვაცო გასვიანი, გოჩა საფომელი. Паша Усубяни და არმენ კოროშიანი. მივესალმე. ასევე მუშვიკ ალიევი. დევანდელ შეჯიბრში ვთხოვთ წესრიგი დაიცვათ, მშობლები, ასევე სპორტსმენები, ასევე ტრენერები და ინსტრუქტორები. წესრიგი დაიცვათ და კიდევ ერთხელ ყველას გისურვებთ წარმატებებს და ტურნირის გახსნა ვაცხადებ. ჩარიო! გიოდეთ! Давай, моим зарет, Фехля.
არა, ის გაჩერდა, ის გაჩერდა, აღარ მინდა. ის გაჩერდა, გაჩერდა.
დამატებ. დამატებ. Ама моего. Моего. На ясне, а бара. Ора. Мини. Ара, ара, рато ехла, рагатуна моего. Гавхилебеби миго има, помиго. Замечания ми проиграл. Чидаобда. Чидаобда, чидаобда, раехо. Контакт широ шехвал, мухли гаушу егрели. Ah!
კაკის მოდი წლოდი. Modi, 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 nazi. Midi psaksan, midi, midi. Midi psaksan, moige, midi. Tigran Davidian. Egal. Georgi Arabuli Tigran Davidian. Dai Marjo Ashralovi nazima. Joi. Aba nazim shenitsi egla finalia. ნაზიმ ხელები გაშლილი გაქვს ფეხის მერე ხელი წადი. ხელი აჩვენე და ლოუკი. Zaire nazi. Kelly Achwene da Louki. Dro. მიყევი ბოლომდე ნაზი. მიყევი. აშრალოვი ნაზიმა კონიჭალა და გახდა ჩემპიონი.
გამოდაო ბარ შეიძლება. Дамотеба, давай. Гада ты тихи. Гада ты тихи. Моумат ябас. Концовка.
Sandro.
გორი ახლა. მოიგებ? აი, ნაზიმა მოიგო, ახლა შენც უნდა მოიგო. დანარჩენებმა ნუ პირველი გასვლა იყო და როგორც იჭუბეს კიდე ნიჩიო რა. აბა შენიც ახლა. არ შეგვაცვინე. გადაიჭი. გადმოდიხარ ბიჭო, გადმოკლავ შეიძლება. გადმოკლავ შეიძლება. ლასელოდები თემი. შედი ხელებით ნუელოდები ლუკა. გადავიდე ხოცა რატო არა. შედი ხელებით, შედი ნუელოდები. შედი ხელებით. ახლა შედი, შეუმცირე. შეუმცირე, შედი ახლა. არა. შეუმცირე ლუკა, შეუმცირე, შედი ხელები. აი, გუახცე. აი, გააჩერე, გააჩერე. გააჩერე, აი, გააჩერე. გააჩერე, გააჩერე. Yeah.
ნაგი არია რა გიჟე. ნახე ნახე რა დღეში არია. სუპერ ფონი ჭალა რა. ეს გორა ოსტელი დღე აი დამოწექი დამოწექი
Gaumar! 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 Gaumar!